მშვიდობობაში არ მეშინია, მაგრამ კი ისე რომ ჩემი კვალი, ნახვე მათვისა ჩემს უკან ვლიან, თქვან აღასრულა მათვისი ვალი. მომჩემ საფლავზე დაკუდებულმა ქართველმა ჩემგან შეყვარებულმა გულმცველობითა და სიმართლითა მე ჩამომძახოთ ქუთჩუმის თმითა. იყავ მშვიდობით შენს მკვიდრო ძირში, შენ გიცხოვრია როგორც უნდოდა, მთას შენი ქნარი შორს ჩემგან ჩრდილში, ამაო ჩვენთვის არ ხმაურობდა. ეხ, ჩემო ბედო, ჩემ სიცოცხლეში, სულ შენს ნებაზე მithამაშნია. მოგიკლავს, ბევრი კარგი ნუგეში, ტყუილ ოცნებებზე ძინა ვადნია. სიცხლისა ცრემლით დამწვი თვალები, გულზედ მატყვია შენი ბრჭყალები. გეპოვ, მოვირდა დრო ანგარიშის, მოდი გავშორდეთ ნუ მემალები. წარვიდნენ დღენი შენი სუფლები, დროა დავწვალო ჩვენ ადგილები. შენ თუ დაგვწერდა აქამდე ხვდოდი, ბევრჯერ და ბევრჯერ შენ მაგტუნებდი. ეხლა დუდუკი მე მაქვს საქმოდი, მე დავუკრავ და შენ კი. ილია შემთაშავის დრამატული პოემაა ქართლის დედა. ამ დრამატულ პოემაში შეტანილია ილიას დიდი გიმნი, ოდა თავისუფლებისა. თავისუფლებამ შენ ხარ კაცს ნავსაღვდარი. აღნიშნული დრამატული პოემა მიძღვნილია თექ დალეულებისადმი. მასში გადმოცემულია სამშობლო ცნობო სიყვარული და დედის უპირველესი მოვალეობა. ეხა ამ წუთის გაგიზარდე მამულო შვილი, სიცოცხლე მიმეც რომ შეიტო შენთვის სიკვდილი. თუმცა სიცოცხლეს ნელთასი სწვარება არ ჩნობს, მაგრამ ჰე ღმერთო, გმადლობ ამ წელს რომ შემასწავლე და აქ ამომდე არ მოჰკვეთე ჩემი ცხოვრება. ჩემი მამული საქართველო დღეს მიცოცხლდება. ხალხი აზვირთდა, ხალხი აღსდგა, ხალხი მოქმედებს. კასპიის ზღვიდან შავ ზღვამდენა ერთ ფიქსა ფიქრობს და ეგ ფიქრია მთელი კავკასიის თავისუფლება. მიმიხვა შვილო, რომ იცამია მუხლი მეჭება. ვაიმე შვილო, რამდენს დედა აუწიდება, რომ ვეღარ ნახავს თავის შვილსა უკანონესო. შეხე დედილო ამ გაწირულ ყმაწვილ კაცობას, ისე მიდიან სასიკვდილოდ როგორც თხრობას. შეხე ხალხი რავი ბოჭი ჯარსა აცილებს, დიდი პატარა მხიანობს, შენ რა გატირებს? ღმერთმა კურთხევა დიდ საქმეში წინ წაგიუძვალოთ, ჩვენ კი დედებმა ღვთის წინაშე ცრემლები ვუვალოთ, რომ ჩვენ ვიხილოთ მამულისთვის თავდადებული, კიდევ ვიხილოთ შინვასონი გამარჯვებული. მიმიხვა შვილო, ლოგინთანვე მუხლი მეჭება, ვაიმე შვილო, რამდენს დედა აუტიდება, რომ ვეღარ ნახავს თავის შვილსა უკანონესო. წამო კიაზე გვაგვიანდება, ჭარი გიცდის. აჰა, მივდივარ დედი, აბა მოიეც გული. ჩემგან მეომარს შენ ნაშვისა იტყობს მამული. მშვიდობით დედი, შენ ჩემზე და ნუ დაღონდები, ცოცხალი მოვალ, თორა და ისე მოკვდები, რომ ჩემ სიცოცხლეს ამჯობინო ჩემი სიკვდილი. ნუ სტირი დედი, ზაზე ვგევარ, დამლოცე შვილი. ვაი შენს დედას, მოვიდა დრო განშორებისა და გული მიმდის, უძლურია გული დედისა, მაგრამ ნუ სწუხა, გადამიდის. შვილო, მშორდები? ვაი თუ მოკვდე, ვიღასგან დავიტირები? დედა არ გიყვარს, დედა შენი მოხუცებული.